Aber Gio, Gabriel Fouri, das Rest wird einmal gegeben. Und das Rest mir wieder noch gedacht. Ich habe mir das mal. Ich sitze hier unter Gadia, Sabo Gabriel Fouri, morgen salen wir gut. Morgen salen wir gut. So, Rauch, Stress, Rauch. Kommentare, Fibo. Ja, Halli, ach, Halli, Gau, ich lege aber Ticket. Da haben wir das, was auch der Zeit, damit Kommentare, Fira, der Dauder. Тара гадау игод. Тара тамашу гадау игод. Интернет ру чауртаут. Интернет чауртаут да шемоктавазебт танки онлайнс. Танки онлайнс. Хэрд шутс. Рокет лигас. Каунтерс да. CS:GO. Да кидо бел рамис. Так и добыл рамис. Шми. Сеги. Интернет ру чауртаут. Эсеги. Гадавиц танки онлайн. Ахали танки гуакс ჩვენი ერთკუბიანი. ახაჩული ჩემი ძმამ შექმნა და შევქმნით ახლიდან და გადავიზებთ როგორ ახაჩოთ რანკი რანკა პირველ რიგში და ეხლა უნდა ეხლა ვაპირებთ ბანდი ქამის ჩაწერას და ჩემი ძმამ არის რა არის ბანდი ქამი ბანდი ქამი არის შეიძლება წიგებს თემურ გარძიანოს ყველი უძველ ვიდეო. და შემოგთავაზებ ჩვენ მეგობართან. როვი იმასაც აქვს მეგობრი თუ არ ვწდები არხი. და კარო დაპოუზდებით და განახევთ ჩვენ ველოს. მოვედი ჩვენ ველოსთან და განახევთ. დღეს მიამით გემს შტობები დაწერეთ კომენტარებში რა შემოგთავაზოთ და თუ გინდათ რომ ესე იგი და ამ ჩემი ძმის ლაიქზე თუ გინდათ რომ ტანკი გავათამაშოთ ხო მართლა ვათამაშებ ტანკი ონლაინს და ვათამაშებ ტანკს ახილა და თუ გემხეთებს შეგიძლიათ ნახოთ ტანკი ონლაინს რეიტინგებში თუ ავალთ 500 ლაიქზე გავათამაშებთ მაგ ტანკს და კიდევ რა ვიცი გავათამაშებთ 4 კუბიან ტანკს ლამბერს თუ ავალთ იმაში 600 დონა 600 ლაიქზე გავდგეს მე ამით გამშვიდობებით პაკა